Olha o que é no Michel. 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 Olha o Ilo, ti të kanë shumë të jo e gre. Së të marrë një sërë kamo si. Barë, barë. Nuk kam shi në kanë të kam. O, vola për jam su buke. Në kajsa, në po të më rapin të kam shi në kanë. Agari, agari. Agari, agari. Agari, agari. Agari, agari. Agari, That's it, though. Ვოიცა, ეხა მაში გაუშვა სკოლა, ხო? აღარ უნდა გული, წავიდა, წავიდა. Всё, წავიდა. დაი, წავიდა. ხაში აგაჟრედა. დავი, დაი, ხო? აგაჟრედა. ეხა всё, კადრებს ვცვლი. აუდიოს გუბლი არის ვარდეს, მარტო მაგით რა თულიაც რა. ხო, რო დაამთავრე, ხო, მოიწვია. აი, წავით ეგრე არის. ნუ, უნდა ხოიცი და დაახლოებით. მინე თქვენ გააგზავნეთ რაღაც. და დიახო. ეხა ავიღოთ ფასისტი? არა, ისევ ეს მინდა რა. ისევ ეს გინდა? ჰო. ჩემი აზრით? დავიდა.